განაგრძობთ გამოშვება სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ბაგრატის ტაძრის სარეაბილიტაციო სამუშაოების შეჩერება მოითხოვა. როგორც ილია მეორემ დღევანდელი საკვირაო ქადაგებისას განაცხადა, მან ტაძრის რეაბილიტაციის შეჩერების ბრძანება უკვე გასცა. მისი განმარტებით ტაძრის რეაბილიტაცია საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად მიმდინარეობს და დაუყოვნებლივ უნდა შეწყდეს. გავრცელებული ინფორმაციით ბაგრატის ტაძარი იუნესკოს კრიტერიუმებს ვეღარ აკმაყოფილებს, ასეთია საკითხზე წინასწარი შეფასება, რომელიც იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის კომიტეტის 36 სესიაზე განიხილება. 36 სესიისთვის მომზადებული წინასწარი დასკვნის შესაბამისად 2011 წლის ნოემბრის მოლაპარაკებების საფუძველზე იუნესკომ საქართველოს მთავრობა სარეაბილიტაციო გეგმაზე უარი უთხრა და ბაგრატის ტაძარზე სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება აკრძალა. ყოველი ტაძარი აშენებულია ლოცვისათვის და წირვისათვის. არა იმისთვის, რომ ჩვენ უყუროთ მას, როგორც ისტორიული ან კულტურის ძეგლი, არამედ ხალხი უნდა, ხალხის სულიერი ამაღლება უნდა ხდებოდეს ტაძარში წირვალოცვის დროს. მინდა დავეთანხმო აი ამ კრიტიკოსებს, რომელიც აკრიტიკებენ ამ მშენებლობას თუ რესტავრაციას, და მე მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ბევრი რამ არის არასწორად გაკეთებული.